1, 2 და 3 დევზე შეხედე ბიჭო. რა, რა ხდება? ნახე, გამოქვაბული კია, მაგრამ ბუნება მაინც თავისა შვება. სოკოამო სულ ამიჩუყდა გული. ვა. კაი, მოდი ვჭამოთ. და რა სოკოა ეს, არ მოგწამლოს? რა უნდა მოგწამლოს ბიჭო? მიწიდან ამოსულმა რაღაცამ როგორ უნდა გაწყინოს საერთოდ? ენერგია გვჭირდება ახლა ჩვენ, მშივრებს კიდე რისი თავი გვექნება? მოდი აბა. უფ, უფ, უფ. უფ, კაი რამეა. ასე არ ჯობია? წამოახლა და ბავშვები ვიპოვოთ. ხო. ჰა? დევი, კანი რატო შეიღებე? ხო, მე კი არა, შენ რატო შეიღებე? არ ვიცი, რაღაცა ვერა რიგზე თუ პირიქით. ვაიმე! რა, რა ხდება? გამოქვაბული ცოცხალია! რა? უი მართლა? დევი მესმინე გეგმა მაქვს. კედელმა რო არ დაგვინახოს, დავწვეთ და ისე ვიაროთ. კარგი იდეაა, კი. ისე როგორ ჰარმონიულადაა ეს სამყარო მოწყობილი, ა? ირგვლივ ყველაფერი ენერგიაა, სიმონ. ყველაფერი ცოცხალია ვაფშე. ახლა ვხვდები და აქამდე ისე რატო ვერ ხვდებოდი, მაგას ვერ ხვდები, მაგრამ კომპლექსების დაძლევაში, ეგოს დადრგუნვაში და სიმშვიდის მოპოვებაშია პასუხი. მოიცა დევი, მოიცა. მოდი ახლოს მოიწი. ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. ხო, რა ხდება? მომისმინა? აი ეს ჟირაფი გამომართვი და შენ წადი წინ. კაი.